Taldobriu ritorici șețuati șesahe prezidentis moțodebas premier-ministri Gamo Ihmaura. Bidzina Ivanishvilis ganțhadebit mtavroba gegmaus mecanisme bishemushaoebas romosats amnistis sahe unda hkondes. Damtavda, makatsmatsi igznues, igznues gundis ძალიან ბევრმა წევრმა, ზოგმა მან ვერც გაიგო და აი მე ყველას ეს აუხსნი რა მოხდა რეალურად, რეალურად დამარცხდა სისტემა. Ai ცისრულისა და ძალადობის სისტემა და ახლა ჩვენ უნდა შევძლოთ რომ პიროვნებები რომლებიც აფუძნებდნენ და ხელს უწყობდნენ ამ სისტემის არსებობას ნები თუ უნებლიეთ მოახერხოთ და ვაპატიოთ და ამ ინიციატივის გავსი რაღაც მოვიფიქროთ იმისათვის რომ მათაც შეეძლოთ ხელშეულად ჩვენს საზოგადოებაში ცხოვრება.